ახალი შეთავაზება საქართველოს ბანკისგან მომხმარებლებს ამიერიდან ექსპრეს სერვის ცენტრებით სარგებლობა შეუძლიათ. ახალ ოფისებში მოქალაქეები ტრადიციულ სერვისებთან ერთად 24 საათიან თვით მომსახურებასაც შეძლებენ. საქართველოს ბანკის კლიენტებს შეეძლებათ ფეიბოქსებით, ბანკომატებით და ინტერნეტ ბანკინგით ისარგებლონ, რითაც ისინი დროს დაზოგავენ და სასურველ მომსახურებას 5 წუთში მიიღებენ. ახალი ოფისების დახმარებით მინიმუმ 200 ლარიანი სესხის აღება, ბარათის დამზადება და ანაბრის გახსნაც არის შესაძლებელი. ხვალ თბილისში 9 ექსპრეს სერვისი ერთდროულად გაიხსნება. საქართველოს ბანკი 2012 წლის ჩათვლით მთელი ქვეყნის მასშტაბით სულ 50 ოფისს გააერთიანებს. ეს ფილიალები მოემსახურება ჩვენ მომხმარებელს სწრაფად, 5 წუთში იქნება მომსახურება მაქსიმუმ, ჩვენი მიზანი ეს არის და აგრეთვე იქნება დისტანციური არხებით მომსახურება, როგორც არის ინტერნეტ ბანკი, თვითმომსახურების ტერმინალებით და ბანკომატებით. და მოლოდინები გვაქვს, რომ ჩვენი მომხმარებელი უხვად მოვა ფილიალებში და მიიღებს იმ სწრაფ სერვისს, რომელზეც ჩვენ შევთავაზებთ მათ ხვალიდან.